აჭახლის ეროვნული პარკის დაცვის პოპულარიზაციის ტურისტების მოზიდვის მიზნით დაცული ტერიტორიების მდგრადი მართვის ინოვაციური პროექტის განხორციელება იწყება. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია მაჭახელას ეროვნულ პარკში ფონური კვლევის ჩატარება, პარკის შესახებ ინფორმაციის მომზადება და ბაზასთან ინტეგრირება, დაცული ბუნებრივი ტერიტორიების პოტენციალის მაქსიმალურად გამოყენებისთვის კი ინოვაციური მეთოდების სადემონსტრაციო მოდელის შექმნა. პროექტი 2016 წლის აპრილში დასრულდება. Პირველი არის კვლევა დაცული ტერიტორიის შესახებ არსებული სიტუაციის ანალიზი და შემდგომი რეკომენდაციების შემუშავება, ასევე პროექტის ფარგლებში კეთდება დაცული ტერიტორიების შესახებ შავი ზღვის რეგიონის ასე ვთქვათ საიტი, სადაც განთავსებული იქნება შესაბამისი ინფორმაციები და ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, მთავარი კომპონენტი არის მაჭახელას დაცულ ტერიტორიებზე, ანუ მაჭახელას ეროვნულ პარკში ვიზიტორთა ცენტრის კონცეფციის შემუშავება და ტექნიკური დიზაინის შექმნა. ამ ტიპის ინოვაცია, რომელსაც ეს პროექტი თავაზობს, კონკრეტულად მაჭახელას ეროვნულ პარკს, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის იგივე პროექტების ნაწილში, იგივე საინფორმაციო ვებ პორტალებზე ინფორმაციის განთავსება და მის პოპულარიზაციის მიმართულებით.